გორის პროკურატურას მიმართავ დაუყოვნებლივ მოახდინოს რეაგირება რა ქვია იმ კაცს ამავისთა სახელი დაგვარი მერის თანაშემწეზე რომელმაც განაცხადა რომ არ დაგავიწყდეთ ხალხნო საიდან დაიწყო ეს ინციდენტი ესე იგი ამ ინციდენტზე ის რაღაცები ამ კაცს ამ სიტყვას უამბობს ხო დაუყოვნებლივ მოახდინოს რეაგირება და დაუყოვნებლივ მისცა სამართლებრივი შეფასება თუ ტყუილს იძახს ეს კაცი ადგეს და ხელახლა გამოვიდეს ტელევიზიები და აღიაროს თავის დანაშაული თუ არა და ეგრევე პასუხისგებაში მიცეს